მოგესალმებით, ბრუნდებით პირდაპირ ეთერში. Ძალიან დიდი სიხარულით წარმოგიდგენთ ალეკო მიქაბერიძეს, ყველაზე ცნობილ, ასე ვიტყვით, ქართველი წარმოშობის ისტორიკოს, რომელიც არის ლუიზიანას უნივერსიტეტის სრული პროფესორი. Მისი წიგნები არის გამოსცემს ოქსფორდი და კემბრიჯი და არის ძალიან პოპულარული, მათ შორის ნაპოლეონის ომები, ერთ-ერთმა ყველაზე გავლენიანმა ამერიკულმა ჟურნალმა Foreign Affairs-მა გამოაცხადა წლის 21 წლის, ხო, თუ 21 წლის საუკეთესო ისტორიულ წიგნად, არის საერთაშორისო აღიარებული ავტორი და რაც მთავარია, ბრუნდება სამშობლოში იმისათვის, რომ წიგნი დაწეროს ერეკლე მეორეზე და ნახოთ ამას რა გამოხმაურება ექნება. Მოკლედ, ალეკო, ძალიან მიხარია, რომ როგორც იქნა სტუდიაში და არა ჩართვებით ხარ ჩვენთან ერთად, ბექა კობახიძეს უფრო ყველა იცნობს, ადამიანს, რომელსაც ბევრი დამსახურება აქვს, მაგრამ ისი მთავარი დამსახურება, რომელსაც ისტორია აუცილებლად დაუფასებს, არის იმ სამაგისტრო პროგრამის შექმნა ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში, რომელიც ისახავს ახალი თაობის ისტორიკოსების გამოზრდას. და ეს არის უმნიშვნელოვანესი ამბავი, რადგან ისტორია არის ბევრად უფრო მნიშვნელოვანი, ვიდრე ერთი შეხედვით შეიძლება ჩანდეს. იმას თუ როგორ ისწავლება ისტორია ქვეყანაში, შეიძლება ქონდეს უზარმაზარი გავლენა ამ ქვეყნის მომავალზე. ეს ქვეყნის მომავალი ან კარგი მიმართულებით წაიყვანოს ქვეყანა, ან ძალიან ცუდი მიმართულებით, იმიტომ რომ ავტორიტარი მართველები ძალიან ხშირად იყენებენ ისტორიის სპეციფიურ ინტერპრეტაციას, მათთვის მისაღებ ინტერპრეტაციას იმისათვის, რომ თავისი მოქმედებები გაამართლონ, ომები წამოიწყონ, ან თავისი ავტორიტარული მართველობები შეინარჩუნონ. და ამის საუკეთესო მაგალითი მოცემულ სიტუაციაში არის რუსეთი. პუტინმა, როგორც იცით, მას შემდეგ სანამ ომს დაიწყებდა უკრაინაში, უფრო სწორად მან 7000 სიტყვიანი ესე დაწერა და ამ ესეში მთავარი იყო ის ამბავი, რომ უკრაინა თურმე ისტორიის მისებური ინტერპრეტაცია ასე სახავდა უკრაინას, როგორც ქვეყანას, რომელიც არასოდეს არ არსებობდა და ამიტომ მას ახლაც არ ჰქონდა არსებობის უფლება. და სწორედ ეს იყო უკრაინის, როგორც სახელმწიფოს განადგურება იყო მიზანი ამ ომის და მიზეზი ამ ომის, და არაფერ შუაში არ არის აქ ნატოს გაფართოება, როგორც ამას რუსული და ქართული პროპაგანდა წარმოგვიდგენს. ამიტომ ის, რასაც ეხლა ბექა აკეთებს ალეკოს დახმარებით და კიდევ ძალიან ცნობილი მეცნიერების დახმარებით, მათ შორის მოწვეული მეცნიერების ერთ-ერთი არის ძალიან ცნობილი მეცნიერი სუნი, რომელიც წიგნი საქართველოზე არის ასევე ძალიან მნიშვნელოვანი, ის ხელახლა გამოიცა და მასაც გირჩევთ, რომ წაუცილებლად წაიკითხოთ. და ჩვენ ვისაუბრებთ იმაზე, თუ რატო არის მნიშვნელოვანი, რატო დაიწყეთ ეს პროექტი, რატო ჩაება ალეკო ასე ამ პროექტში, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ცოტა დრო აქვს, და გვეყოლებიან მათი სტუდენტები, რომლებმაც დაიწყეს სამაგისტრო პროგრამა. მაგრამ ძალიან მიხარია, რომ ისინი არიან სამივე ქალი, იმიტომ რომ ქალი ისტორიკოსები ნამდვილად გვაკლდა და ესეც მნიშვნელოვანია. მახსოვს, ბექას აკრიტიკებდნენ იმის გამო, რომ მასწავლებლებს შორის არიყვნენ ქალები, და ამ პროგრამის მიზანი იყო, რომ ეს, ასე ვთქვათ, ხარვეზე ამოეფხურა და ქალი ისტორიკოსები შეგუმატებოდა. და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სამივე მათგანმა დაიცვა სამაგისტრო ნაშრომი იმ თემებზე, რომელიც პერკულუციად ყამირის მიწა სავით არის. ეს არის 70-იანი, 80-იანი, 90-იანი წლები, ძალიან მტკივნეული ამბები საქართველოს ისტორიაში, ამბები, რომლებიც დღემდე სუბიექტური თხრობის თემაა და არა ობიექტური ისტორიული შეფასების საგანი. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია და ამ კონტექსტში მინდა წარმოგიდგინოთ ასევე ლაშა ბუღაძის ახალი წიგნი საქართველოს სახელით, რომელიც 80-იანი წლების თვითმფრინავის ბიჭების გატაცებას, მათ შემდეგ ხელმოწერების შეგროვებას, რომ ისინი არ დაეხურიდათ ამ ხელმოწერების გაწევას, დამოუკიდებლობას 9 აპრილს, და რაც ყველაზე მტკივნეულია, სამოქალაქო, თბილისის სამოქალაქო ომს ეხება და ჭრილობებს, რომელიც ჯერ კიდევ ღიაა, და ლაშებს შეძლო, რომ ამ ჭრილობებზე ძალიან დელიკატურად ესაუბრა. მოკლედ, ძალიან ბევრი ვილაპარაკე, მაგრამ ხმას აღარ გავიღებ. ხო, რატო, აი, მე მაინტერესებს, რა მნიშვნელობა აქვს ამ ახალი თაობის ისტორიკოსების გამოზრდას, ბექა? ხო, ეკა, საქართველოში ბევრ რამეს ჭირდება მოდერნიზაცია, ხო? რომ ეხა ჩვენ
Garșemo, Radskua, care rasat vireb, trevandel, trevandel, ai camera vireb, romelit sacartul și ariț armoeba, romelit cemogua, tot magidastam zivart, tusk amzev zivart, escola ferie. Șemoap, sacartul ar pata racvegana, romel sa cirdeba maximul urat, sodin șemotan. O sacartă sacartul o și uzdamerite sau cunești hol, am smelut hedemit, uzdamerite sau cunești, cerc idev, zalian, cirat, șemodis, sarteșuri, istoria, geografia, ulit, sodina. Anuiz cu levis metode, bimit gome, bi, erist ili, mocret. Îmi trebuie să zgâprebi de mi te bem საბჭოთა დროს ჰუმანიტარულ და სოციალურ მეცნიერებები იყო დამხმარე მეცნიერებები იდეოლოგიისთვის. Ანუ მას უნდა მათ უნდა გაეძლიერებინათ იდეოლოგია. Პრინციპში და ამ ისტორიაში იყო კარგი და ცუდი ხალხი, თარიღები, მეფეები, ვიღაცა მოკლა და ასე შემდეგ. Ანუ ისტორიაში აზროვნება, ისტორიის ანალიზი ძალიან შეზღუდული იყო. Პრინციპში ეს მიდგომები დიდწილად 90-იანი წლების მერე არ შესრულდა და ანუ აქ კარგს და ცუდს ახელები შეეცვალა, თორე პრინციპში ეს მიდგომა შავსა და თეთრ შორის ისე გრძელდებოდა და სამწუხაროდ უნდა ითქვას, რომ ქართველი ისტორიკოსების 90%-მა შეიძლება მეტმა არ იცოდა უცხო ენა, რომ მათ შეეძლებოდა უცხო ენაზე თანამედროვე სამეცნიერო მიღწევების წაკითხვა და ამის გადმოტანა საქართველოში და შესაბამისად საქართველოს ისტორიის დაწერაც ასევე უცხო ენებზე, დასავლურ ენებზე და ამისი ექსპორტი. Საქართველოს ისტორიის შესახებ ინგლისურ ენაზე ხარისხიანი ნაშრომებით ერთი წიგნების თაროს გავსებაც გაგუჭირდება და ის რაც დაწერილი არის, მათ მისი უმრავლესობა უცხო ავტორების მიერ არის დაწერილი. Ანუ სერიოზული ჩამორჩენა გვაქვს და ახლობით ისეთი რაღაცა არის, რომ ნუ გარეთ ვიღაც რომ მერსედესები დადიოდეს და ჩვენ რომ დავდიოდეთ ურმით. Და ახლობით ესეთი მდგომარეობა იყო. Ამ საკითხს სჭირდებოდა სერიოზული გამოსწორება, ხო? Და ნუ ამ წლების მანძილზე მოდგროდა რაღაცა მცირე ჯგუფი მეცნიერებისა, ნუ ერთი ნაწილი რაღაცა ეს დიდი სახელიანი მეცნიერები, როგორც არის თქვა ალეკო, იგივე სტივენ ჯონსი, იგივე რონალდსონი სხვები, იგივე ქვეყანაში ჩვენ უნივერსიტეტში იყვნენ მეცნიერები, მათ შორის ქართველებიც და უცხოელებიც, ხო? Ნუ ადრიან ბრისკუ იქნება ეს, ტიმოთი ბელავოლტი, ოლივერ რაისნერი, დავით არჩიაშვილი და სხვები და ნუ ახალგაზრდა თაობის ისტორიკოსები, რომ რომლებსაც ცოდნა აქვთ უკვე ამ საერთაშორისო ლიტერატურის ახალი მიდგომების, რაღაცა საერთაშორისო პრაქტიკა გამოცდილება დაუგროვდათ, ეს ხალხი შეიკრა და მოახერხეთ ილიაუნის დახმარებით, ასევე მინდა მადლობა გადაუხადო ადენაუერის ფონდს, რომელიც ფინანსურად გვეხმარება, სხვა დონორებს, არაერთს, განსხვავება არტანუჯი, გრასი, სხვებს, ვინც მხარს გვიჭერენ, რომ ეს პროგრამა შედგეს, ხო? Და ეს ხალხი მუშაობს ენთუზიაზმით და მისიის განცდით, რომ ეს რეალობა უნდა შევცვალოთ. Ne ვფიქრობ, რომ 10-15 წლის მანძილზე ჩვენ თუ მოვახერხეთ, რომ ამ პროგრამის გაზრდილი სტუდენტებიდან სადღაც 20-30 ახალი თაობის პროფესორი გვეყოლა, ეს ხალხი დააკომპლექტებს შემდეგ უნივერსიტეტებს საქართველოში და თვითონ დაიწყებს ახალი თაობების გაზრდას. Ეს ახალი სკოლის მასწავლებლებსაც ძალიან მნიშვნელოვანია. Ხო და აი ესენი გაზრდიან შემდეგ სკოლის მასწავლებლებს და სკოლაში შეულენ შესაბამისი კვალიფიკაციის მასწავლებლები, გამოიცემა წიგნები და შეიცვლება სახელმძღვანელოებში ბევრი რამ და ჩვენ ისტორიაში აზროვნება შევცვლით, ეს არის ძალიან ხანგრძლივი რუტინული შრომატევადი პროცესი და აუცილებელი. Სადღაც ან წლების შემდეგ შეიძლება, მაგრამ ეს ორ დღეში ვერ მოხდება. ეს არის ათწლეულებით სამუშაო, რომელიც თქვა ჩვენ ყველა ერთად ცხოვრების მისია დავისახეთ, რომ ეს რეალობა შევცვალოთ და ამასობაში ეს თაროები გაივსება. Ჩვენი დაწერილი, ჩვენი სტუდენტების დაწერილი წიგნებით გაივსება ეს თაროები და საერთაშორისო მიმოქცევაში ქართული ისტორიოგრაფია შევა. Ანუ დავიწყებ ცოდნის მიღებას საუკეთესო სტანდარტებისა და ამავე ცოდნის გაცემას, ხო? ეს არის ამოსავალი წერტილი.
ამასთანავე ჩვენ რაღაც სტერეოტიპების დანგრევაც გვინდა, ხო, რომ რაღაც სტერეოტიპები. აი საქართველოსში მაგალითად იყო იმისი განცდა, რომ ისტორიკოსი არის ბებერი, ქუძე ცილინდრიანი, გაჭირვებული კაცი, პატიოსანი ადამიანი, მაგრამ რაღაცა რომ აი ცოდვა არის რა ერთი სიტყვა. Და ჩვენ გვინდა დავამტკიცოთ, რომ ისტორიკოსი შეიძლება იყოს წარმატებული, ნორმალური, შეძლებული ადამიანი და 1000 პროექტში ჩართული, ინტერნაციონალიზებული, რომელიც დადის ქვეყანაში კონფერენციდან კონფერენციაზე 1000 რაღაცაში არის ჩართული და ეს უკვე ჩანს, ხო, ამ სტუდენტებთან მიმართებით, რაღაც ანუ ჩვენ სტიპენდიებს გავცემთ ამ ჩვენ სტუდენტებზე, ანუ ადენაუერის ფონდის დახმარებით, ალეკო სტივენის დახმარებით, ხო, და ყველა ისინი უკვე, ხო, როგორც მოქმედი სტუდენტები ჩაფმული არიან სხვადასხვა ანაზღაურებად კვლევით პროექტებში, სხვადასხვა მაღალი კალიბრის მეცნიერებთან ერთად, ხო, და ამით იღებენ პრაქტიკას და შეიძლება ითქვას, რომ ვინც მოინდომა, ჩვენ პროგრამაზე მოხვდა, არ არის ადვილი, ანუ სამი შესარჩევი ეტაპი არის გასავლელი, მაგრამ ვინც აქ მოხვდება, მოინდომებს და ამ რთულ პროგრამას დაძლევს, ჩვენ მათ კარიერის ყველა ნაბიჯზე მიუყვებით, რომ შემდეგ კი ბატონო, ბექამ, გარდა იმისა, რომ გვექნება მაღალი ხარისხის სამეცნიერო ნაშრომები, რაც არა გვაქვს ახლა, მე მახსოვს, როცა პუტინმა რაღაცა ასევე გაყალბებული ისტორიის ნარატივი მოიხმო ოსეთის თემაზე, მაშინ მართლა არ არსებობდა ქართული ნაშრომი, რომელიც მას დაუპირისპირდებოდა, ხო, რაღაცა ამ ნარატივს ახსნიდა. არა, პუტინმა იმ ხელას ისულელე თქვა მაშინ, რომ ამისო სამკიცი საფუთი ყო. ხო, მაგრამ საკმარისად არ არის ასეთი საბუთები, რომ ვიღაცამ რაღაცა ნაკლებად ინგლისურ ენაზე, ინგლისურ ენაზე, კი, ამის თქმა დამავიწყდა ინგლისურ ენაზე. მაგრამ აი რა მნიშვნელობა აქვს ამას, ეხა დამოუკიდებელი თანამედროვე ქვეყნის შექმნისთვის, იმიტომ რომ ისტორიას აქ წარმოუდგენლად დიდი მნიშვნელობა, ბევრად უფრო დიდი მნიშვნელობა და გავლენა ჩვენ ცნობიერებაზე, თუ როგორ სწავლობთ ისტორიას, ვიდრე ეს წარმოგვიდგენია და ამას ვიაზრებთ, ხო? ის რაც საბჭოთა ისტორიოგრაფია რაც ქონდა საქართველოზე, ეს შეესაბამებოდა რაღაცა ეთნოგრაფიულ საქართველოს თავისი დიდებული მითებით, ხო, რაღაცა ისტორიებით, რომელიც მას ამ პატივმოყვარეობას უკვებავდა, ამ ეროვნულ პატივმოყვარეობას, მაგრამ ეს პატივმოყვარეობა და ეს სიამაღე არ იყო მოსული წინააღმდეგობაში საბჭოთა მოქალაქესთან, რომელსაც საბჭოთა კავშირში უნდა ემსახურა. აი დღემდე მოყვება ეს ისტორიოგრაფია, არაფერი ახალი ხარისხიანი, ну, в каком случае, ძალიან ცოტა უკაცრავ თუ იმ მომენტში შექმნა, ალბათ შექმნა, მაგრამ ცოტა და ნაკლებად ცნობილი. აი, ეხლა რა მნიშვნელობა აქვს ამ თვალსაზრისით, ალეკო? ძალიან დიდი როლი აქვს ისტორიას, საზოგადოების ჩამოყალიბებაში, ერის თვით იდენტობის ჩამოყალიბებაში. ეს ჩვენ გამოვიარეთ ცუდი გაგებით, იმიტომ რომ აი შენ თქვენ სახსენებ და ბექამაც, რომ მეოცე საუკუნის უმეტესი ნაწილი ჩვენი ისტორია ემსახურებოდა კონკრეტულ პოლიტიკურ და იდეოლოგიურ ფუნქციას. და ეს ფუნქცია ემსახურებოდა იმას, რომ ჩვენი თვითშეგნება, ჩვენი იდენტობა ჩამოყალიბებული იყო ისე, როგორც ეს სურდა დამპყრობელ სახელმწიფოს. სამწუხაროდ მოხდა ისე, რომ საბჭოთა კავშირი დაიშალა, 30 წელია ჩვენ ვერ შევძელით საფუძვლიანი ისტორიული ბაზისი შექმნა იმისათვის, რომ ჩამოყალიბდეს ქართული, ან საქართველოს ისტორიოგრაფია, რომელიც ხელს შეუწყობდა თქვენ რაც აღნიშნეთ სკოლებში ახლებურად ისტორიის მიწოდებას. იმიტომ რომ ძალიან ხშირია, რომ ისტორია ხალხში გაიგებებულია აი სადღეგრძელოსთან, გაიგებებულია რაღაც მითებთან, გაიგებებულია ვთქვათ 600,000 კაცთან, რომელიც შემოდის საქართველოში და ერთი მუჭა ქართველი ამარცხებს, ხო? ერთი მხრივ საჭიროა რაღაც დონეზე, ხო, აი შეიქმნას ეს ნარატივი, რომ ჩვენ გვქონდა რთული წარსული, მაგრამ ამავე დროს უნდა იყვნას გაანალიზებული, რა იწვევდა ამ სირთულეებს, რა საშუალებები გადავლახე ჩვენ ეს სირთულეები და რა მოგვიყვანა იქ, სადაც ჩვენ ახლა ვარ. ამაზე პასუხს ჩვენ ნახავთ თანამედროვე შედარებით ანალიზზე დაფუძნებულ ისტორიაში და არა, ვთქვათ, ძველი მითების გამეორებაში. და სწორედ აი ამ ახალი პროგრამის ჩამოყალიბება ემსახურება აი ამ მიზანს. და მით უმეტეს, რომ ეს პროგრამა არის თანამედროვე საქართველოზე. ჩვენ არ ვეხებით შუა საუკუნეებს, არ ვეხებით ანტიკურ პერიოდს. არამედ ვეხებით უახლოეს ისტორიას, რომელიც უშუალოდ არის დაკავშირებული იმ პრობლემებთან, ჩვენ რაც ახლა, ჩვენ წინა, რაც ჩვენ წინაშე არის. ეს არის თვით
იმ გზა, ხო, რომელსაც საქართველოს ირჩევს ახლა, იქნება ეს პროდასავლური თუ არა, როგორ სახელმწიფოს ხნის დემოკრატიის ცნება რასგულისხმობს ჩვენთვის, ხო? როგორ გვინდა ჩვენ აღვნიშნოთ ახალი სახელმწიფო თუ არ გავიაზრეთ თქვა პირველი რესპუბლიკის გამოცდილება ან შეცდომები, ხო? იმიტომ რომ ბევრი რამ, რაც ჩვენს წინაშე დგას ახლა, არის წარმოადგენს სწორედ იმ შეკითხვებს, იმ საკითხებს, იმ პრობლემებს, რომლებიც პირველი დემოკრატიული რესპუბლიკა გარკვეულწილად წარმატებით გადალახა, თუნდაც განათლებით სისტემაში. მაგალითად, ჩვენი კოლეგები, ხო? ირეკლი ირემაძე და სხვები მუშაობდნენ ამ განათლების სისტემაზე, რომელმაც პირველი დემოკრატიულ რესპუბლიკამ შექმნა უმცირეს პერიოდში საკმაოდ წარმატებულად. რატომ არ შეიძლება რომ გავიაზროთ? ხო, რამდენი იხსნებოდა სკოლა? დღეში 1.4 სკოლა საშუალო, ხო, ანუ წარმოუდგენელი სისწრაფით ანუ განათლების სკოლა გაიხსნა. ეს იყო, ანუ საერთოდ სახელმწიფო ბიუჯეტი გიშვენებს ხოლმე, რა არის პრიორიტეტი სახელმწიფოსთვის, ხო? და რესპუბლიკაში ყველაზე დიდი ხარჯი იყო სამხედრო ხარჯი, იმიტომ რომ გადარჩენისთვის უნდა ებრძოლა ქვეყანას, და მეორე იყო განათლება. განათლებაში რა გააკეთეს? გახსნეს უნივერსიტეტი და დღეში ხსნიდნენ 1.4 სკოლას, და პლუს გააკეთეს პროგრამა, რომელთაც ნიჭიერ ქართულ სტუდენტებს გზავნიდნენ საზღვარგარეთ განათლების მისაღებად, რომ ჩამოსულიყვნენ და მერე მათ ქვეყანაში ემსახურათ. ანუ ქვეყნის ძალიან სწრაფი მოდერნიზაცია დაიწყეს, და ეს იყო რაღაც, და პირდაპირი გაცხადებული პოლიტიკა იყო, რომ ჩვენ აქ დასავლური სახელმწიფოს, დასავლური საზოგადოების მშენებლობას ვიწყებთ. კი, და როგორც ერი სახელმწიფოსთვის, თანამედროვე ერი სახელმწიფოსთვის, რომელსაც კიდე ერთხელ ვუპირობთ სოფლიოში მე-19 საუკუნე ჩაიყარა საფუძველი, ასევე ჭირდება იდენტობის ძარღვი, რომელსაც ჩავაჭიდებით და რომელსაც ავაშენებთ, ხო, ამ სახელმწიფოებრიობას. და ეს ძარღვი თავის დროზე მთლიანად აი პირველი რესპუბლიკის სახით, სამი წელი იყო ძალიან ცოტა, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის, ჩვენი იდენტობისთვის ახლა, და მთლიანად იყო დამალული, იყო აბსოლუტურად მივიწყებული, მიჩქმალური და იყო დემონიზირებული ბოლომდე, ანუ ცუდი პერიოდად იყო წარმოჩენილი, ხო? და ამიტომ არის ეხა თქვენი მიზანი, რომ ეს მეოცე საუკუნის ისტორიის ყველაზე მნიშვნელოვანი თემები წამოწიოთ. მე-19-ით, ვაგეში, იმიტომ რომ აქედან იწყება სწორედ ამ იდენტობის ძარღვის ჩამოყალიბება თერგდალეულებიდან. კი, ხშირად ისტორია მიაჩნიათ ეს რაღაც ზუსტ მეცნიერებად, რომელშიც ყველაფერი არის თითქოს ქვაში ამოთლილი და საბოლოო სიტყვა მული, მაგრამ რეალობა ის არის, რომ ისტორია არის მუდმივი გადაანალიზების, გადაფასების პროცესი. ეს ეხება ნებისმიერ ისტორიულ პერიოდს. იქნება ეს ანტიკური, შუა საუკუნეები თუ თანამედროვე. ჩვენთვის უმთავრესი ამოცანა წარმოადგენს ამ პროგრამის მეშვეობით მოხდეს აი ბოლო 100 წლის კარგი. მადლობა რომ მე-19 საუკუნეში 200 წლის საქართველოს ისტორიის გადაფასება, გადაანალიზება და შეიძლება თამამად ვთქვათ, რომ გადაწერა იმ თანამედროვე მეთოდების, თანამედროვე მიმდინარეობის გამოყენებით, რომელიც დასავლეთ ისტორიოგრაფიაში უკვე დიდი ხნის დაფუძნებული არის. იქნება ეს მაგალითად ისეთი მიდგომა, როგორც ალე ლონგ დიუღე, დიდი ხნის ისტორიული მიდგომა, რომელიც ჯერ კიდევ მე-20 საუკუნის შუა წლებში აღმოცენდა ევროპაში, მაგრამ ჩვენთან ჯერ არ დაფუძნებული. ან იქნება ეს შედარებითი მიდგომა. მაგალითად, ერთ-ერთი პრობლემა, რომელიც მე და ბექა ხარახშირად უგესაუბრია ჩვენ, არის რომ მაგალითად კავკასიაში, ხო, საქართველოს ისტორია, აზერბაიჯანის ისტორია, სამხრეთის ისტორია განცალკევებით არის რა თითქოს ჩამოყალიბებული და არც არის ერთმანეთთან შედარებით ან გამიჯნუ გადაბსკვალული, ხო, ესე რომ ვთქვა. და ჩვენი მიზანიც ეს არის, რომ ამ პროგრამით ნელ-ნელა განავითაროთ მიდგომა, რომელიც დაგვანახებს საქართველოს არა როგორც ერთეულ ეულ სახელმწიფოს, არამედ კონტექსტში. ეს არის ეს, რაც გვაკლდა ყველაზე მეტად, იმიტომ რომ ანუ უკონტექსტოდ საქართველოს ისტორიის სწავლებას მოაქვს ან რაღაცა გადამეტებული, ასე ვთქვათ, აღქმა საკუთარი ბეტკრული ისტორიის. ახლა იმ პერიოდში ყველას ბეტკრული ისტორია ჰქონდა, არ არსებობს დალხენილი, ასე ვთქვათ, ისტორია ხალხების, ყველამ გამოიარა უმძიმესი პერიოდი და ამ კონტექსტში და სივრცეში გააზრება და
Troiș, sirce și gazre, ba țuani probleme bis, mașin sădii odcuat da saulete, țuani sădui gavit, răși veți eudit, răși vervet eudit, da se șem de cariț armă udgenlat mulțișnălovani. Eha rat om cu țirdeba, eha lasă ce mă va țuani da saubarși mitoro, man pact obrivat, dat era literatura, sădat istoriș, elazem tkivneuli momente bea sa xule, xo aiseti periodi romansat romultan șeheba sat bevri bei risca, o să xo elaz tăviro davan nebul cuvântul, mă vei risca broga, dar ce mă gava că tot să mă caloco, om zădă, tot mă zădă tian celebze, nu gav risca. Îmi tăm rom, ai să ne trilo be biaris, dar în chia de am și ele băc ide va gamoiți jos, răgază da pe respire, ba da jeri tân subiect uria și pase be bira, distanțire bari să ciro. Mă gram, cu un mai ha magistrant, mă rom lebi ce un guer ole bian ho, Nino Kotolashvili, Maria Manjgalaze da Keti Sartania, ma da aici es period, ba da Keti mai aici ძალიან საინტერესო თემა პროტესტის ევოლუცია საქართველოში მოყოლებული 78 წლიდან ენის დაკარგვის საფრთხის დაპროტესტებიდან 99 წლის აპრილამდე ხო 9 აპრილამდე 91-მდე კი ბატონო მაგრამ 9 აპრილი დასაკვირველი ერთ-ერთი მთავარი ამბავია ხო და ასევე მარიამ საქს საქართველოს უზენაესი საბჭო ეს ძალიან პირველი მტკივნეული ესე იგი ძალიან მნიშვნელოვანი თემა, რომელმაც შემდეგ რაღაცნაირად გამოიწვია სამოქალაქო ომი, ხო? Და ძალიან, აი, რატო არის მნიშვნელოვანი, ეხლა მიუხედავად იმისა, რომ ეს იარები ჯერ კიდევ ცოცხალია, რომ აი ამ თემას კარგია, რომ ახალგაზრდები, რომელსაც არა აქვთ ეს სუბიექტური აღქმები, სწორედ ისინი უბრუნდებიან ამ თემას. Რატო არის ეს მნიშვნელოვანი, ბექა? ხო. Საქართველოს ისტორია 70-იანი წლები, ანუ რაღაცები, ნაწყვეტები არის შესწავლილი, ანუ ეს ტოტალიტარული რეჟიმი სტალინის, რეპრესი, დიდი ტერორი, მერე 9 მარტი და 50-იანი წლებიც არის მეტნაკლებად და ანუ 60-იანი წლებიდან იწყება ეს სრული ყამერი. 60-იანი წლებიდან გავარდ მამების და ბაბუების მოგონებებს. ხო, ანუ ეს სერიოზული ნაშრომები 60-იანი წლებიდან მოყოლებული საბჭოთა საქართველოს ისტორიაზე არ გვაქვს. და 91 წელს, 90 წლის არჩევნებით შეიძლება დავიწყოთ ამის სიათვლა, ფუძნდება უკვე ახალი, ასე ვთქვათ, მეორე რესპუბლიკა, ანუ ახალი სახელმწიფო ფუძნდება საქართველოში, რომელიც კივნეულ ციკლებს გადის, ხო? ანუ რა პრობლემას დღეს ჩვენ გვაქვს ქვეყანაში? ანუ ის პოლარიზაცია ხელისუფლებას და ოპოზიციას შორის, ის რომ ანუ ლაპარაკი შეუძლებელი არის გინება, აი სად დავიწყეთ ეს? Როგორ მივედით აქამდე? Რა ფსიქოლოგია მუშაობს? ეს აუცილებლად უნდა ვიცოთ. კიდე ერთი რაღაცა მინდა ვთქვა, ეკა შენ ახსენე ისტორიის ინსტრუმენტალიზაცია და მე მინდა მაყურებელს ვუთხრა თუ რა როლი აქვს ისტორიას, ისტორიოგრაფიას და ისტორიის ჯანსაღ გააზრებას ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში. ისტორია და ისტორიოგრაფია არ არის საწარმო, რომელიც წლის ბოლოს დაგისვავს ბალანს, რომ ამდენი გასავალი ქონდა და ამდენი შემოსავალი მივიღოთ, ხო? Ну, ეს დოტაციური სფერო არის, მაგრამ ისტორიოგრაფია და კოლექტიური მეხსიერება, რომელსაც ერის კოლექტიური მეხსიერება, რომელსაც ისტორიოგრაფია ქმნის, გავლენას ახდენს ყველაფერზე. Ანუ ჩვენი კოლექტიური მეხსიერება სერიოზულად პრობლემური არის ახლა. Ანუ ნაციონალიზმი, საბჭოთა ქართული ნაციონალიზმი, რომელიც შემორჩენილი არ და ძალაშია და ნაწარმოებია ისტორიისა და ისტორიკოსების მიერ, წარმოშობს იმ რეალობას, რომ ადამიანები ჰიპერსენსიტიურად არიან ისტორიისადმი განწყობილები, რაც პოლიტიკოსებს აძლევს საშუალებას, რომ განახორციელონ მანიპულაცია ადამიანებს. აი ახლა ავიღოთ, ხო, ხელისუფლების წარმომადგენლები, რომლებიც ხვალდებ დღეზე არ გველაპარაკებიან, არ გვეუბნებიან, რომ განათლების სისტემის რეფორმა როგორი უნდა იყოს და რა უნდა შეცვალონ, თქოე, სოციალურ სფეროში, ეკონომიკურ სფეროში. არ საერთოდ არ გველაპარაკებიან მომავალს. გველაპარაკებიან ერეკლე პაპაზე, რომ ვიღაცა თითქოს ერეკლე პაპას ებრძვის, რომ ვიღაცა ვაჟას სათანადოდ პატივს არცემს, რომ ვიღაცამ რაღაცა რუსთაველზე თითქოს თქვა,
Da, amaze aghigzneba ეს ამო აერი ამორჩეულთა მასა და ეს სერიოზულ როლს თამაშობს არჩევნების დროს გადაწყვეტილების მიღებაში. ხო, და ის პოლიტიკოს, რომელიც მომავალზე არ გელაპარაკება წარსულზე და წარსულზე ლაპარაკის გამო შენ მიდიხარ და ხმას აძლევს, რომ მოდის ხელისუფლებაში, მომავალს არ გიქმნის ის. იმიტომ რომ ამ დღისწესრიგით არც მოსულა ის ხელისუფლებაში, ის მოვიდა რაც ამორფული წარსულის დაცვის იდეით, მაგრამ ეს წარსულის დაცვაც არის უზედაპირულესი. და ჩავხედოთ, ხო, რა თანხა დახარჯა სახელმწიფო ბიუჯეტმა ისტორიის და ისტორიოგრაფიული კვლევებზე. მაგალითად, აი რაღაც დიდგორი კრწანისი, რა ქვია, მარაბდა, რომელი ბრძოლის ველი არის მაგალითად არქეოლოგიურად გათხრილი. ხო, სად ჩატარდა ეს ჩაღრმავებული კვლევები? აი მაგალითად, ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენი წარსული არის ერთი დიდი სამხედრო წარსული, სადაც ბევრს ვიბრძოდით, ამდენი მტერი მოდიოდა, ასე შემდეგ. რატომ არ გვაქვს სამხედრო მუზეუმი? ხო, ანუ ამაზე დაფიქრდა ვინმე, რომ გუშინდელ ქვეყნებს, აი პირდაპირ გაგებით, გუშინდელ ქვეყნებს აქვს სამხედრო მუზეუმები. საქართველოს რატომ არ აქვს სამხედრო მუზეუმი? იმიტომ რომ ექსპონატებიც არ აგვაქვს, იმიტომ რომ არავინ მოძია ეს, არ ჩატარდა ის შესაბამისი კვლევა. მოიძია იმპერიის აგრები, ეს ექსპონატები არ არის დაბინავებული მუზეუმში. ხო, ნუ ეს ცალკე ისტორია შემიძლია ხუთ ჯერ მოუყვე ეგ ამბავი, რომელიც არის აი ეს აჩვენებს რეალობას და რეალურ სახელს. ხო? და აი ეხლა კი ბატონო, აი ლაშა შემოგვერთება ცოტა ხანში და მინდა ალეკოს ვკითხო. რამდენად აი სულ ისმის კითხვა, ესე 90-იან წლებს ჩვენ ჭრილობებს, ჩვენი ბავშვობის, ჩვენი მშობლების როგორც დიდების ჭრილობებს, უბრუნდები, რამდენად მნიშვნელოვანი, რამდენად არის ის ძირი დღევანდელი პოლიტიკური პრობლემების და შეგვიწყობს ხო არა კონკრეტულად ამ პერიოდში ამ 90-იან წლების გაანალიზება ხელს იმაში, რომ დღევანდელი პრობლემებიც უკეთესად დავინახოთ. მე ვფიქრობ, რომ უმთავრესი არის ჩვენი მომავლისათვის ამ პროცესის დაწყება, ეგ რომ უნდა დაგვიწყო უფრო ადრე, ამ გადაფასების, გაანალიზების, შესწავლის, სხვა თუ არაფერი სახელები დავარქვა, რა მოხდა, როგორ მოხდა, ხომ ამას სჭირდება საფუძვლიანი შესწავლა. ამას სჭირდება ისტორიული სკოლის ჩამოყალიბება, ისტორიოგრაფიის განვითარება, ისტორიული მეთოდების დანერგვა. რაც სიმართლე გითხრა, ამ ბოლო 35 წლის განმავლობაში მართლა ჩვენ ვერ შევწელით საკმარისად, ხო? ჩვენ გვაქვს ერთეული მნიშვნელოვანი კვლევები, თუნდაც დიმიტრი ჩველიძეს ძალიან მნიშვნელოვანი ახალი გამოცემა, ხო, თანამედროვე ისტორიაზე, მაგრამ ეს ერთეული კვლევა ვერ შეავსებს იმ მოთხოვნას, და იმ დიდ მოთხოვნას, რომელიც სახელმწიფო სცენაში გაქვს. ციცარიელია. ციცარიელია, დიახ. და სწორედ აი ამიტომ გვინდა, რომ ჩვენ აი ამ პროგრამის მეშვეობით, თითოეულ სტუდენტის მეშვეობით, რომელიც დაამთავრებს, გახდება მაგისტრი და იმედი გვაქვს გააგრძელებს თავის გზაზე, გახდება პროფესიული ისტორიკოსი და შეავსებს აი ამ სივრცეს. თუ იყო ამ დღეს ჩვენი სტუდენტები ისაუბრებენ იმ საკითხებზე, რომლებსაც ისინი სამაგისტროებს დაწერეს, მაგალითად მე მქონდა პატივი წამეკითხა ყველა მათ სამაგისტრო და მართლაც ჩემთვისაც ბევრი რამ უცნობი, ბევრი რამ ახალი, რაც შეივსო და ეს ციგნები რომ ან ეს ნამუშევრები რომ გამოიცემა და როც თავის ადგილს დაიკავებინა ამ ისტორიოგრაფიაში, შემდეგ უკვე სწორედ ამ ნამუშევრებზე მოხდება ახალი სიტყვის თქმას, ხო, დაშენება და ასე ავაშენებს ჩვენ ამ იდენტობას, ამ სახელმწიფოებრიობას და რა თქმა ამ სამოქალაქო საზოგადოებას, რომელშიც ჩვენ გვექნება საშუალება ჩავებათ სამოქალაქო დისკურსში, ხო, სადაც არ იქნება საფრთხე, რომ შენ დაგესხმებიან ვინმე თავს, მხოლოდ იმიტომ, რომ შენ ცდილობ გაიგო თუ რა მოხდა და გადააფასო ეს ისტორიული ფაქტი. ლაშას მოდით ჩავრთოთ, ლაშა, რომელმაც ეს რაღაცა როგორც მწერლის მხრიდან ეს მისია იკისრა, აღწერა საქართველოს უახლესი ისტორიის და ძალიან საინტერესოდ ახლა მინდა ყველას გაუწიო რეკომენდაცია, რომ ეს წიგნი საქართველოს სახელით, ისევე როგორც პატარა ქვეყანა, შეიძინონ, წაიკითხონ, წინ დიდი სიამოვნება ერთ და რაც მთავარია ელით, რომ სხვა თვალით შეხედონ იმ პრობლემებს, რომლის თანამონაწილეებიც
იყვნენ ან რაღაც ამ პროცესებმა გვერდით ჩაუარა მათ, მაგრამ ამის გაანალიზება, ლაშა, აი რატო მინდა კითხო, რატო შეეხე ხა იმ თემებს, რომელიც სარისკოა რომ შეეხო, ხო? და რომელიც მათ შეიძლება ბევრი, ასე ვთქვათ, კითხვა გააჩინოს, რომ აი სუბიექტურია, არასწორად ასახავს და ასე შემდეგ. რა იყო მიზანი მოგეყოლა ეს ყველაფერი თან საკუთარ ბიოგრაფიაზე დაყრდნობით და აქვე ვიტყვი, რომ აი ის დისტანციური თვალი, რაც საჭირო ასეთი პროცესების შესაფასებლად, ლაშას შემთხვევაში არის ბავშვი, ანუ თვითონ არის ის, იმიტომ რომ ცოტა პატარა იყო 80, ზუსტად ტოლები ვართ მე და ლაშა, ასე რომ ასე ერთად გამოვიარეთ, 80-იან წლებში ვიყავით და 90-იან წლებში, შემდეგ თინეიჯერები და ეს პრობლემები ჩვენ თვალწინ განვითარდა, მაგრამ მაინც ნეიტრალური და დისტანცირებულია ბავშვის და მოზარდის თვალი. Კი, ხამე მშვიდობისა, ეკა, დიდი მადლობა, მივესალმები შენს სტუმრებს, მართლაც შესანიშნავდა საამაყო ისტორიკოსებს და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადო შენს, შენი შეფასებისათვის, მართლაც შესანიშნავი რევიუსათვის, რომელიც აი ამ წიგნის შტაბეშტილებით შენ დაწერე და დიდი მადლობა მაყურებელს, რომ ახლა ამ ამაზე, ასე ვთქვათ, რაღაცნაირად ყურადღება ეთმობა მცირედი ამ წიგნსაც, მაგრამ ზოგადად ისტორიას, პრინციპში სწორედ აი ამ თემას, იმიტომ რომ თქვენი საუბრიდან გამომდინარეც ცხადია, ეს არის ერთგვარად ისტორიის რეფლექსიის მცდელობა ავტობიოგრაფიის ფონზე, იმიტომ რომ ჩვენი ისტორია, ჩვენი ბიოგრაფია წარე, ჩვენი ისტორია იჭრება და შემოჭრილია ჩვენს ბიოგრაფიებში, ეს ჩემი წიგნიც, რომანია, ეს არ არის ისტორიის სახელმძღვანელო, ეს არის მხატვრული ტექსტი, არის რაღაცნაირად საქართველოს ავტობიოგრაფია, თუ შეიძლება ასე ითქვას, ჩვენი ავტობიოგრაფიების პერსპექტივიდან დანახული, იმიტომ რომ აი ეს ამბები, რომელსაც მე ვყვები და მცდელობა მაქვს, რომ აღწერო, ხომ? ეს არის, ვთქვათ, იგივე დაკავშირებული უშუალოდ ანუ იმ სივრცესთან, რომელშიც ჩვენ ცხოვრობ და სადაც გვიყალიბდება იდენტობა, ეს არის იგივე თვითმფრინავის გატაცების შემდგომი ეტაპი, მცდელობის შემდგომი ეტაპი, როდესაც საზოგადოების რაღაც ნაწილი, ვიტყოდი ასე, ხომ, რაღაც ელიტები დადგნენ, ასე ვთქვათ, გარკვეული არჩევანის წინაშე, რომ მათ უნდოდათ გადარჩენა სიკვდილისაგან ამ ადამიანების, მაგრამ სისტემა მათგან მოითხოვდა კომპრომისს. ცხადია, ეს პერსონალურიც არის ჩემთვის, იმიტომ რომ, ვთქვათ, ერთ-ერთი თვითმფრინავის გამტაცებელთაგანი იყო, ვთქვათ, ჩემი ნათლია, ანუ ჩემი мама ჩემის ძალიან ახლო მეგობარი. ამდროინდელაც პერსონალური იყო, იმდენად იყო ძალიან ზოგადი ეს ამბავი. ასევე 9 აპრილი, ხო, რომელიც ყველა ჩვენგანისთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენი მშობელიც იყოფილა და ასე ან პუჩი და ასე შემდეგ და ასე. ანუ ეს ამბები გარდა იმისა, რომ ავტობიოგრაფიულადაც და ჩვენი ბიოგრაფიებისთვისაც მნიშვნელოვანია, ეს ამბები 9 აპრილი იქნება ეს, თუ პუჩის ტრამვა იქნება ეს, თუ თავისუფლების მოპოვების ისტერიული, შესაძლო აგრესიული მცდელობა, თუკი ჩვენ თვითონავის ბიჭების მაგალითზე ვლაპარაკობთ, ეს ამბები ჯერ არ დამთავრებულა, კვანძი არ შეკრულა. 9 აპრილის ტრაგედია, რატომაც მოხდა, იმის კვანძი ჯერ არ შეკრულა, იმიტომ რომ იგივე ხდება დღეს რაც ხდება ჩვენს თავს, ანუ პუტინის რუსეთი, ეს არის რასაკვირველი არა მხოლოდ რესენტიმენტი საბჭოთა კავშირის, არამედ რეკონსტრუქციის, ანუ რაღაცნაირი მიმიკრია იყო ეს, ხომ, საბჭოთა კავშირის გრევის შემდეგ, როდესაც თითქოს და ტრანსფორმირებული რუსეთი შეიცვალა ამ მისით აღტაცებული დასავლეთის წინაშე, არ შეცვლილა. 9 აპრილის ამბავი არ დამთავრებულა, პუჩის ამბავი არ დამთავრებულა. აი ეს არ დასრულებული ამბების, ამბებში რკვევის მცდელობაა ჩემგან, იმიტომ რომ ეხლა მან არიან პროფესიონალი ისტორიკოსები, ეხლა ჩემი პოზიცია, პერსპექტივა არის წერლის პოზიცია, ეს არის ბელეტრისტული ხედვა, ეს არის ემოციური, თავისთავად ცხადია, მაგრამ აქ არის ჩემგან მცდელობა, რომ რაღაც მოვლენები აღიწეროს. იმიტომ რომ ჩვენ ხშირად პრობლემა მას გვაქვს, ეკა მე და შენ ამაზე ხშირად ვისაუბრია, უბრალოდ ამბების მოყოლის, არათუ ანალიზის, არამედ რაღაცნაირად მიდრეკილება გვაქვს, რომ თითქოს და მივივიწყოთ ის ამბები, რომელიც სინამდვილეში გამოცდილებაა.
ჩვენი ისტორია და ნებისმიერი ისტორია ისტორიკოსები დამეთანხმებიან არის გამოცდილება გაკვეთილი და ის გამოცდილება რომელიც ის გაკვეთილი ის მოვლენა რომელიც გამოცდილებად ვიმეორებ არ იქცევა ის დაბრუნდება შემდეგ შეცდომას აი ზუსტად ეს კითხვა უნდა დაგისვა შენც ლაშა ალეკოს და ბექას კითხე რომ აი რამდენად მნიშვნელოვანია ეხლა განსაკუთრებით 90-იან წლებში ანუ დამოუკიდებლობის მიღების მოპოვების პერიოდიდან გადატანილ მოვლენებზე ტკივნეულზე ძალიან სუბიექტურზე ხშირ შემთხვევაში ამაზე ლაპარაკი იმიტომ რომ თუნდაც ის რომ ჩვენ არ ლაპარაკობთ ამაზე მიუთითებს ტრავმაზე რა იმიტომ რომ რაც უფრო დიდია ტრავმა მით უფრო ნაკლებია სურვილი ამაზე ლაპარაკის ეს პირად ცხოვრებაშიც ასია და ისტორიულ ცხოვრებაში ხო რაღაცა ქვეყნის ცხოვრებაში ასია მაგრამ რამდენად მნიშვნელოვანია ყველა ფსიქოლოგი გეუბნება რომ თუ შენ ტრავმებზე არ ილაპარაკე ვერ მოგარჩენ ანუ ყველაფერი იწყება ამ ტრავმების გახსენებიდან ამაზე რეფლექსიიდან ამის გადალახვიდან და შემდეგ ახალი ეტაპის დაწყებიდან მუშაობს თუ არა ეს ჩვენ რას როგორ ფიქრობ ისტორიის შემთხვევაში და ძალიან ახალი ისტორიის შემთხვევაში როგორც იყო 90-იან წლები ჩვენ შემთხვევაში ცხადია, ძალიან საინტერესო შეკითხვა, იმიტომ რომ, ნუ, ბუნებრივია, ძალიან ხშირ შემთხვევაში ეს მხოლოდ საქართველოს არ ახასიათებს. ბევრი ერია და ნაცია, რომელიც ერიდება ისტორიულად მტკივნეულ საკითხებთან შეხებას. ანუ ისტორია ხშირ შემთხვევაში და მით უმეტეს საქართველოში არის უაღრესად საკრალიზებული და მითოლოგიზირებულიც, რაზეც ბექაც და ალექსანდრეც საუბრობდნენ ახლა, სწორედ ერთ-ერთი ასპექტია და ეს პრინციპში ერთგვარად სტალინური კონცეფცია ისტორიაში ეთნოგრაფიც მის შეტანისა, როდესაც თითქოს და ისტორიას კი არ კითხულობთ, არამედ რაღაც ზღაპარს, არამედ რაღაც მითს, რომელთანაც იდენტიფიკაცია არ აქვს. უბრალოდ შეგვიძლია რომ მხოლოდ ამით რაღაცნაირად თავი მოვიცნოთ, მაგრამ არ ვაქციოთ გამოცდილებად. რაც შეეხება უშუალოდ 90-იან წლებს, 90-იანი წლები ვიღაცა შეიძლება მოეჩვენოს, რომ ეს არის გადაღლილია ხალხი ამ თემებით, გადაღეჭილია. არა, სინამდვილეში არის უამრავი თემა, უამრავი ამბავი, რომელიც ითხოვს გაცხადებას, გამოკვლევას, გააზრებას უპირველეს ყოვლისა. რამდენი ამბავი გადაგხვდა, ან თუნდაც თავს ხვდება ახლა, რომელსაც ჩვენ რაღაცნაირად აბსოლუტურად თითქოს ლეთარგიულ მდგომარეობაში ყოფები აღვიქვამთ. და ეს ილექება, რაღაცნაირად თითქოს მეხსიერებაში არ რჩება, სინამდვილეში რჩება ჩვენს ემოციებში, ჩვენს ფსიქიკაში. ამიტომაც შენ აბსოლუტურად მარტებულად აღნიშნე, როგორც ადამიან შეიძლება კონდეს ტრამვა, ასევე შეიძლება არსებობდეს ნაციონალური ტრამვებიც და ბუნებრივია ტრამვებზე უნდა ისაუბრო, უნდა ილაპარაკო. ხო, ეს მტკივნეულია ხშირ შემთხვევაში და მტკივნეულია, ხო, მეც ამიტომ ჩემი პოზიცია იყო ასეთი, რომ მე მომეყოლა საქართველოს ამბები და მომეყოლა ჩემი მშობლების ამბები, ჩემი ამბავიც, ჩვენი ოჯახების, ხო, იმიტომ რომ ბუნებრივია ეს პატარა ამბები, რაც ოჯახებშია, ბუნებრივია ეს ამბები პროექცირდება დიდ ამბებზე. თუნდაც ეს პოლარიზების საკითხი და ეხლა უკაცრავად ეხლა ამდენი არ მინდა ჩემ ციგზე საუბარი, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ეს ციგნი არის პრინციპში რაღაცნაირად წარსულზე, ცხადია ჩემი მცდელობა იყო, რომ ყოფილიყო აქტუალური, ხო? იმიტომ რომ ნებისმიერი ის თემა, რომელსაც მე შევეცადე, რომ აღმეწერა, მე ვფიქრობ, რომ ეს არის უაღრესად ჩემთვის პირადად, ალბათ ჩემი მეგობრებისთვისაც, შენთვისაც, კითხველებისათვის აქტუალური, იმიტომ რომ ეს არის გაქცევის რაღაცნაირი მდგომარეობა, ხო? იმიტომ რომ ჩემ ციგშიც გარბია თვითონ ის გამტაცებლებს მცდელობა გაქცევის 9 აპრილსაც თავარი პროტაგონისტი შენ ციგნი გაქვს წაკითხული და ამიტომაც თავისუფლებას ვაძლევ რომ ეს ციტატა მოვიყვანო გარბის აი ამ საბჭოთა ჯარისკაცისგან ხო სამოქალაქოობის შემდეგაც გაქცე ანუ ესკაპიზმის მდგომარეობა დღესაც ეს არის ნერების მიტინგზე და შემდეგ ერთ-ერთ ჩევლაზე უკვე სანამ სამოქალაქო ომი დაიწყებოდა ხედავს იქ მიყვანილ ტანკებს, ბეტერებს და ხვდება თელ დრამატულობა სიტუაციის და ფიქრობს რომ ანუ გაე კი აკრიტიკებდა ის აი ხელისუფლებას კი
უკმაყოფილო იყო, მაგრამ მე ხვდება რომ ამ უკმაყოფილება მოიტანა რაღაცა გაცილებით უფრო ძალიან საბედისწერო და მძიმე ინსტრუმენტად იქცა. ხო, ვიდრე მათ ამ კრიტიკით უნდოდათ და უკვე პროცეს, რომელთაც მათსაც შეუწყეს ხელი, ისინი ვეღარ აკონტროლებდნენ. აი ეს არის აი ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ისტორია, რომელიც მე ჩემთვის ამ წიგში არის მნიშვნელოვანი. აი ხანდახან რაღაცა პროცესის ხელშემწყობი ხვდებით და უნებურად ვბადებთ რაღაცა ახალ პროცესს, რომელსაც ვეღარ ვაკონტროლებთ და რომელიც ანგრევს დამანგრეველ პროცესს. Absolutorat gata. Ho, ik aris protagonisti, nu, prototipebi tsqams am personas, aris mashideli prezidentis, anu gamsakhurdias iseti aktiuri kritikosi, magram ai soret im mzime dekembris dgebshi aghmoachens rom sinamduleshi misi kritikuloba, misi kriticizmi aris instrumenti bevrat upro sashishi da bneli zalebis khelshi. Da ara mainda mains im kartvelebis romlebits tvat gamsakhurdias oponentebi iqmnen rbilad ro tvat ara rusetis khelshi. Anu ustrat aghmoachens es adamiani rom is aris instrumenti unebliet rom misi kritika misi shesazgua zalian samartliani kritikats da obyekturi kritikats tvat nebismier shemtkhovashi khelisuflebis kritika es aris jansaqi protsesi tavistavats khadia magram es kritika aghmochta instrumenti im zalian mzime kontekstshi romelis gulisqobda rusul kontekstshi da rusuli da ikmas eshinia ikmas eshinia ragat chesoma qorda momaragebuli orive mkhare ro omi daeqo khadia khadi imito პოპულარიზება, ესეც შენ აქტუალობაზე მკითხე, ხო? იქაც ჩვენ ყველას გვახსოვს, იადისტები, პუჩისტები, სადაც აბსოლუტურად ერთნაირი ხალხი პრინციპში, ერთენაზე მოსაუბრე ადამიანები ვერ აგებინებდნენ ერთმანეთს ვერაფერს და არც უნდოდათ რომ გაეგებინებინათ, შეიძლება ასე ითქვას. დღესაც ხომ ამას ჩვენ ხე არაფრისგან შექმნილი პრობლემა. Și am trebuit și personalizebuli, da, se șem, da, se șem. Შოლება და ეხა დაუთმოთ ასე ვთქვათ სტუდია მომავალ თაობას ასე რომ გაგაცნობთ ახალგაზრდა ისტორიკოს ქალებს რეკლამის შემდეგ.